41 ნომერი, მორჩა, მეტი არაფერი. ნომერი და არა ადამიანები. არ არსებობენ ჩვენ დღეს ესე მოაწყო ქართულმა უცნებამ სამწუხაროდ, ესე მოაწყო ქართულმა უცნებამ, რომ მისთვის ადამიანები კი მას არაურჩევია ძლიერი პოლიტიკური სახეები. მას არ აქვს პოლიტიკური სახეები, ცნობადი პოლიტიკური სახეები არ ხართ. Თქვენ აეხლა ამ წუთში რო გკითხოთ, შეიძლება მიპასუხოთ ამ ოლქში ვინ არის ასე ვთქვათ მაჟორიტარი, მაგრამ აი ნიზლავს დავდებ რომ ერთ ხუთ ოლქს დაგისახელებ, სადაც ვერც კი იცნობთ ფოტოთი რო გაჩვენოთ, ვერ იცნობთ ვინ არის ქართული ოცნების მაჟორიტარი. მათ სახეები, პოლიტიკური სახეები არ აკავთ. მათ ყავთ ერთი ბიძინა ივანიშვილი და 41 ნომერი. ჩემი კონკურენტი არის ბიძინა ივანიშვილი და 41 ნომერი. Ну, ამას ემატება ისიც, რომ ბიძინა ივანიშვილი საჩხერეში, ასე ვთქვათ, ზის და გარკვეულწილად ის არის ჩემი კონკურენტი. ჩემი კონკურენტი ამ არჩევნებს არის სიღარიბე. Არის უმუშევრობა, არის გაჭირვება, არის კლანურობა, არის ნეპოტიზმი და არის კრიმინალი. ანუ ყველა ის უბედურება, რომელიც ან შექმნა ივანიშვილმა, ან ხელი შეუწყო, რომ გაძლიერებულიყო. ჩემთან. მე არ უყურებ ახლა კონკურენტებს ასე, რომ აუ ეს ისე არის, კიდე ერთხელ ვიმეორებ. არ ყოფილი არც ერთი სოფელი, სადაც მე არ ყოფილი. ყველას ვაძლევ საშუალებას, რომ კითხვა დასვას და ყველა შეხვედრას, იმიტომ რომ დამეთანხმება ეს მოსახლეობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობით ხალხი მოდიოდა და ვიწყებ, იმიტომ რომ ჩემგან ვერ გაიგონებთ ერთ გადაბრუნებულ სიტყვას ვერც ერთ კანდიდატზე და ვერც პარტიაზე, მოვედი აგიხსნათ რა არის ქართული ოცნება და რა გეგმები აქვს და რატო უნდა მიცო ხმა, თუნდაც იმიტომ რომ სხვა ძალა დღეს ერთი კვირით ადრე არ ჩანს საქართველოში, რომელიც შეიძლება ქვეყანა წინ წაიყვანოს. Მე მხოლოდ ეს პრინციპი მქონდა და ასე ვიყავი 16 წელშიდაც, ძალიან მინდა რომ მოიხსნას დაპირისპირება. ძალიან მინდა რომ ეს ღვარძლი გინება დამთავრდეს და ოპოზიცია არის თუ პოზიცია არის გადავიდეს კონსტრუქციულ საუბარზე. ჩემი კონკურენტი ამ არჩევნებზე არის ძალადობა, ზეწოლა და დაშინება ადამიანების. ამას ახორციელებს ერთი პოლიტიკური ძალა და ამ პოლიტიკური ძალის სახელი და გვარია ქართული ოცნება. Ქართული ოცნება თავის ძალოვანი რესურსით, თავის დაშინებებით, რომ სოციალური და სოციალურს მოუხსნიან, სამსახურიდან გაყრიან ადამიანებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემი მოკავშირე არის ხალხი და რა მნიშვნელობა აქვს, ვინ არის ჩემი კონკურენტი ამ არჩევნებზე. Ჩვენ ხო ვიმარჯვებთ ხალხთან ერთად.